მოგესალმებით ბატონ პატა, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, ჩემი პატივია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Გავიწყებ ევროპის საბჭოს რეგიონული ენების შესახებ ქარტით. თქვენ განაცხადეთ, რომ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი, მან უნდა მოახდინოს ამ დოკუმენტის რატიფიცირება. მაგრამ თქვენმა ოპონენტმა დავით დარჩიაშვილმა განაცხადა, რომ არის რიგი სახელმწიფოები, რომლებიც არიან ევროკავშირის წევრები, მაგრამ მათ არ მოუხდენია ამ დოკუმენტის რატიფიცირება. მაშ რატომ მოუწევს საქართველოს ამ დოკუმენტის რატიფიცირება? ერთ-ერთი მე არ მქვია, კარგია რომ თქვენ დავით დარჩიაშვილი ახსენეთ, დავით დარჩიაშვილი 2011 წელს არწმუნებდა ქართულ საზოგადოებას, რომ იმდროინდელი საქართველოს ხელისუფლება მუშაობს ამ დოკუმენტის რატიფიცირებაზე, ამას დრო ჭირდება, მაგრამ დღეს საქართველოს ქართულ მთავრობა არ განიხილავს კონკრეტულად იმ დღეებისთვის, ანუ 2011 წლისთვის ამ დოკუმენტის მიღებას. 99 წელს საქართველო გაწევრიანდა ევროსაბჭოში. ევროსაბჭოს სამ ქვეყანასთან, საქართველოსთან, სომხეთთან და აზერბაიჯანთან ერთდროულად აწარმოებდა მოლაპარაკებებას, რათა ერთდროულად მიიღოთ ევროსაბჭოს წევრობად. და სააკაშვილი მაშინ დელეგაციის ხელმძღვანელი იყო, ის საწარმოებდა მოლაპარაკებებს ევროსაბჭოსთან და მან თავი გაიგიჟა, შეიძლება ასე ითქვას, რათა სომხეთზე და აზერბაიჯანზე ადრე მოხვდარიყო ევროსაბჭოში. და ისე რომ ჯერ კიდევ სხვა ქვეყნები გასულიდნენ ამ ქარტიაზე არ იცოდნენ რა იყო, სულ ერთი წლის გამომცხვარის კი არ იყო ეს დოკუმენტი და ბევრი მას ეჭვით უყურებდა. სააკაშვილმა ადგა ყოველგვარი დაფიქრების გარეშე მიიღო ეს ქარტია, ის როგორც სხვა კიდევ ვალდებულებები, მე მძიმე ტუთა დააწვა საქართველოს. და ამ გამოიწვია დღეს ეს პრობლემა. თქვენ ახსენეთ ევროკავშირი. ევროკავშირი კი არა, არც ნატოში არ მიგვიღებენ, არც ევროკავშირში, მაგრამ მანამდე ჩვენ ელემენტარულ დოკუმენტებს ამოგცემენ, როგორც არის ვიზების ლიბერალიზაცია, თუ ჩვენ ჩვენს ვალდებულებას არ შევასრულებთ. ახალმა ხელისუფლებამ გაათავისუფლა ვააგან ჩახალიანი და საუბარია იმაზე, რომ ჯავახეთის მოძრაობა სამცხე-ჯავახეთში შეიძლება გაძლიერდეს და ამას კიდე დაერთო ის, რომ სომხური ენისთვის სამცხე-ჯავახეთში ახალქალაქის საკრებულო ითხოვს სტატუსის მინიჭებას რეგიონული ენა. 9 წლის მანძილზე რატომ არ წამოიწია ეს თემები? როგორ ფიქრობთ, რითი ახსნით ამას? იმიტომ რომ 9 წლის განმავლობაში ეს ხელისუფლება იყო ფარისეულური, წინა ხელისუფლება. და დღის წესრიგში როგორ არ იყო, ამა თუ იმ ფორმით არსებობს უამრავი დოკუმენტი, როცა ახალქალაქს შესაკეთებ განიხილებოდა. როგორც გუშინ მერაბიშვილმა აბსოლუტურად გულახდილად აღიარა არის ბერიას მემკვიდრე, ამიტომ ამას ყველას კრძალავდნენ. ანუ მთავრობა რომელიც თურმე მიდიოდა ევროპისაკენ, ხალხს უშლიდა ხალხს მოხვდრილიყო საკრებულოში, კრძალავდნენ რაღაც თემა, ტიპიური ბერიას სტილი იყო. და აგზალებმა არასდროს არაფერი არ მოიტანა კარგი. აგზალები ყველგან აფუჭებს სიტუაციას. ამიტომ ეს საკითხი არის განსახილველი, ამაში იმდენად ტრაგიკული არაფერი არა, რამაც აუცილებლობა ამაში არაა. ეს არ არის ახალქალაქში და ქვია ქვემო ქალში იქნება თუ ჯავახეთში იქნება პრობლემა არა, იქ პრობლემაა სახელმწიფო ენისა. მე შემიძლია თუ ჩვენ ვიტყვით ქართველები და ქართულ საზოგადოება, რომ არ გვინდა ჩვენ სავიზო რეჟიმი ლიბერალიზაცია ევროპასთან, არ გვინდა ჯერჯერობით არანაირი პრობლემები ჩვენ, არანაირი დოკუმენტები, არანაირი ინტეგრაცია ევროპასთან, მიუხედავად ჯობია ჩვენ საქმეებს და არ გვინდა ჩვენ ამ ქარტიასთან მიერთება, კი ბატონო, ჩვენ შევთხოვათ, რომ ვიდრე ჯავახეთში და ქვემო ქართლში არ იქნება სახელმწიფო ენა, იმ დონეზე, რადგან ევროპაშია და ვიდრე არ დადგება საკითხი უმცირესობების ენების პრობლემისა, მანამდე საქართველო არ მიუერთდება ამ ქარტიას. შეიძლება მზაკეთება, ანუ მე არ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა მივუერთდეთ ამ ქარტიას. მე ვამბობ, რომ ეს არის ყელში გაჩხერილი ძვალი. არის თუ არა სეპარატიზმის საშიშროება სამცხე-ჯავახეთში? ერთი გრამითაც არ არის, აი კაფიო ცალსახად ვაცხადებ. ძალიან კარგად ვიცი რა ხდება ჯავახეთში. არანაირი ერთი გრამი სეპარატიზმს არ არსებობს. არის სააკაშვილის აი უკაცრავად მონაჩმახი, როგორც კის გავიდა ხელისუფლებიდან და ვერ მართავ სიტუაციას, დაიწყო წყალსამღვრობა ჯერ ჯავახეთში, მერე ქვემო ქართლში, ეხლა ისე დაუბრუნდა ჯავახეთში, ნუ დაფიქრდეს ყოველი ტელემაყურებელი ვის გიყურებს ჩვენ. რატო ემთხვევა ყველაფერი ეს კოჰაბიტაციის პერიოდს? მინდა შიდა ქართლში მავთულხლართების თემას შევეხო, როდესაც პრემიერ-მინისტრს დაუსვეს კითხვა, იცის თუ არა ამ ფაქტის შესახებ, მან განაცხადა, რომ არა. რატო ეს სხვა საკითხია, მაგრამ მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, გრძელდება თუ არა დღეს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ამ
ბაში ჩვენ როგორ ვაპირებთ რუსეთთან პოლიტიკური საკითხების გადაწყვეტას. კითხვა პრინციპში სააკაშვილს აკუთვნილს, რომ დაუშვა რუსეთის ოკუპაცია, ეს არის ის რეალობა, ეს დაახლოებით გავს იმას, რომ ადამიანი წითელ შუქზე გაევლის, ავარიაში მოყვება, ხელს დაკარგავს და როგორ აპირებს ცხოვრებას ცალი ხელით. როგორც აპირებს, ისე აპირებს. ანუ მალობაგმაც პოლიტიკაში ხელის აღდგენა შეიძლება. მაგრამ ჯერჯერობით სააკაშვილის მიერ დაინვადებული საქართველო არსებობს და რუსეთის ოკუპაცია რეალობა. ეს არის სააკაშვილის სინდისზე და ქართულმა ხალხმა მას პირველივე საპარლამენტო არჩევნებზე ომის შემდეგ კატასტროფული უარი უთხრა მასზე დაამარცხა. ანუ ეს არის ის მემკვიდრეობა, რაც უნდა გამოვასწოროთ. სამწუხაროდ სააკაშვილს ჰქონდა 8 წელიწადი და 8 წელიწადში ძალიან ბევრი დაანგრია. 4-5 თვეში შეუძლებელია იმის გაკეთება, რაც ქვია სააკაშვილს და მე ვთქვი, როგორც კი მოვედი ხელისუფლებაში, არჩევნების წინას, რომ რათა პროცესი აღვადგინოთ საჭიროა რამდენი წელი? 2 წელი ვამბობდი. ანუ 2 წლის თავზე თქვენ კითხვას ექნება ლეგიტიმაცია. 7 წლის თავზე ჩვენ შეიძლება მივიღოთ პირველი ისეთი რეზულტატები, შედეგები, რაც აწყობს როგორც ქართველ, ისე აფხაზ, ისე ოს მოსახლეობას. კონფლიქტების მოგვარება ძალიან რთული თემაა. 4 თვეში ბავშვს კი არ იბადება, არა თუ კონფლიქტები გვარდება. მაგრამ არის თუ არა ეს მავთულხლართები ოკუპაციის ახალი ნიშნები? ოკუპაცია არის, ნიშნები კი არა, ოკუპაცია არის. რუსეთის ჯარები დგას საფხაზზე, საფხაზის ტერიტორიაზე. მე საუბრობ მავთულხლართებზე, ბატონ პაატა. გრძელდება ოკუპაცია, იმიტომ რომ ოკუპაცია ტანკი დგას სამხრეთ ოსეთიისა და აფხაზეთის ტერიტორიაზე. ტანკი ხო მავთულხლართები ტანკი მავთულხლარზე უარესია. რუსეთის ბაზები არის იქ. ანუ მავთულხლართი არის ერთ-ერთი ფორმა რუსეთის ოკუპაციის ჯარების ქცევებისა. მავთულხლართი კი არა ოკუპაცია, რუსეთის ჯარების ყოფნა ოკუპაცია. ბოდიში და რუსი ჯარისკაცი რომ სადილობს, ისიც ოკუპაცია, არა თუ მავთულხლართს უავსწავლებს. კარგით, ბატონ პაატა, თქვენი ინიციირებით საქართველოს პარლამენტში შევიდა ცვლილებათა პაკეტი საქართველოს კანონში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. ამას წინ უძღვოდა რუსეთის ვიცე-პრემიერის დიმიტრი როგოზინის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ კარგი იქნებოდა თუ კი ახალი ხელისუფლება გაამარტივებდა აფხაზეთში გადასვლის პროცედურებს რუსეთის მოქალაქეებისთვის. თქვენ ამას 21 იანვარს უპასუხეთ ძალიან მკაფიოდ ნეგატიურად, მაგრამ 7 თებერვალს თქვენ შეიტანეთ ეს ცვლილებათა პაკეტი საკანონმდებლო ორგანოში. მე მაინტერესებს ეს უბრალოდ დამთხევა თუ მოსკოვის მოთხოვნის გათვალისწინება? ცვლილება დარდეს მოსკოვის მოთხოვნები და არ მაინტერესებს როგოზინები. ეს არის არ ვიცი, კითხვა ძალიან არაკვალიფიცირებულია, იმიტომ რომ რა საერთოა კითხვა არ მესმის. რუსეთის მოქალაქეები გადადიან თუ არ გადადიან აფხაზეთის ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ეს არის ნებისმიერ შემთხვევაში კანონის დარღვევა. ისე როგორც კი ხვდებიან საქართველოს კანონმდებლობის ქვეშ, ისინი ამის გამო პასუხს აგებენ, ისჯებიან. ჩვენ შევცვალეთ დასჯის ფორმა. მთელი ჩვენი ტრაგედია არის ის, რომ სულ ფიქრობთ რუსეთზე. ანუ ვინც რუსეთს უყურებს, ის არის აი რუსეთის ტყვე არის, რუსეთის მძევალია. ანუ აბსოლუტურად არ მაინტერესებს მე რუსეთი, როცა სვავ კითხვას, ესა თუ ის ნაბიჯი შეესაბამება თუ არ შეესაბამება საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. თუ შეესაბამება, ძალიან კარგი. კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ ადასტურებს ოკუპაციას რუსეთისა საქართველოს ტერიტორიაზე და განსაზღვრავს იმ რეჟიმს, რომელიც არის ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. კანონი ოკუპირებულ ტერიტორიების შესახებ არ უნდა აზარალებდეს იმ ადამიანებს, ვინც შემთხვევით უნებლიეთ კანონს დაარღვევს, იმიტომ რომ ის არის რუსეთის მოქალაქეებზე ეს არ ვრცელდება. რა შემოშია რუსეთი, საიდან მოიტანეთ რუსეთის მოქალაქეები? როდესმე გაგიგიათ ჩემგან რუსეთის მოქალაქეები, სულ ლაპარაკობდი აზერბაიჯანის მოქალაქეებზე და სომხეთის მოქალაქეებზე. ასე რომ უკაცრავად რა თქვენი თოთ არ იყოს არანაირი საქმე პროვოკაციულია თქვენი კითხვა, მე თვითონ შეგარგოთ თუ ასე პროვოკაციები გიყვართ, მაგრამ კაფეოდ გეტყვით რომ ეს ეხება იმ მოქალაქეებს, ვინც გადმოდიოდნენ რუსეთიდან მიემგზავრებოდნენ სომხეთისაკენ, მიემგზავრებოდნენ აზერბაიჯანისაკენ, აი ჩვენ ვთქვით რომ ასეთი ადამიანი პირველად არ უნდა ჩაჟდეს ციხეში, მან უნდა გადაიხადოს, უნდა მოიხადოს სასჯელი აუცილებლად, ოღონდ არა ციხით, არამედ სხვა რამ შეერბილებული ფორმით და ეს არის სწორედ ის ცვლილება, რაც კანონში შევიდა, შევარბილოთ, ჰუმანიზაცია მოვახდინოთ ამ საკითხებისა და თუ მანდამაც გინდათ როგოზინებს და რუსეთს მიაბავთ, ღმერთმა გაგიმარჯვოთ. ბატონ პაატა, რა არის ახალი ხელისუფლების საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციის ახალი კონცეფცია, რამოდენიმე პრინციპი რომ ჩამოგვითვალოთ? პირველი პრინციპი ეს არის, რომ მოუსწროთ აფხაზურ, ოსურ და რუსულ მხარეებს არგუმენტები საქართველოს წინააღმდეგ. უკვე მოსპობილია, უკვე პრაქტიკულად ისინი დღეს საქართველოს წინააღმდეგ ვერაფერს ვეღარ ამბობენ, იგონებენ რაღაცეებს მხოლოდ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ჩვენ აფხაზებს, ოსებს და რუსულ მხარეს მოусპობთ არგუმენტებს, ჩვენ ამით ვუსპობთ არგუმენტებს უკვე მათი დამოუკიდებლობის
დასასტურებლად, იმიტომ რომ თუ საქართველოს აგრესიული არაა, თუ საქართველოს წინააღმდეგ არაფერი არ აქვს, თუ საქართველოს აღარ არის შენთვის საფრთხე და ვერ ადასტურებ ამას ვერანაირად, ყველაფერი სააკაშვილოს გახსენდება, ესე იგი არგუმენტი რომ შენ უნდა იყო დამოუკიდებელი, ერთიორად უთქლდება. თუ ჩვენ ამას ამ მეორე მიზეზსაც ვახცევთ, მესამე მიზანი არის ვუსპობთ არგუმენტებს რუსეთს დაუდასტუროს სოფლიოსო საქართველოს არ აგრესიული და საქართველოს არ შეუძლია აფხაზებთან და ოსებთან თანაცხოვრება. თუ ჩვენ რუსებს ვუსპებთ არგუმენტებს საერთაშორისო დონეზე, ჩვენ ვუძლიერებთ არგუმენტებს ჩვენს მეგობარ ქვეყნებს, დემოკრატიის ქვეყნებს, რომელიც თამამად, უფრო თამამად და უფრო ცალსახად, მკაფიოდ განახორციელებენ არაღიარების პოლიტიკას. რაც ჩვენ გვჭირდება პირველშეთა აფხაზები და ოსები მიხვდნენ, რომ რუსეთის მიერ მათი დამოუკიდებლობის აღიარება ეს იყო შემთხვევითი მოვლენა, ეს არის გამონაკლისი, რომ მათ არაფერს არ აძლევს გარდა იმისა, რომ მეტად არიან ჩამოკიდებულები რუსეთზე. და ხელახლა დავიწყოთ ახალი ცდელობა მათთან ერთიან სიმწეში, მათი ღირსების, მათი ინტერესების დაცვიდან გამომდინარე შევკვეთ ის პირობები, რომელიც მათ მისცემს არჩევანს საქართველოსა და რუსეთს შორის. ბატონო პატა, თქვენ ამბობთ, რომ საქართველოს განვითარება მოხიბლავთ ოსებს და აფხაზებს და ისინი წამოვლენ ჩვენსკენ. მაგრამ ჩვენ ხომ არ შეგვიძლია რომ არ გავითვალისწინოთ ის რომ რუსეთის ჯარი დგას ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ის რომ მოსკოვმა ძალიან ბევრი მილიარდი ჩადოს სოხუმში და ცხინვალში. როგორ ფიქრობთ, გაუშვებს კი ის ხელს ოკუპირებულ ტერიტორიებს? გაუშვებს ხელს. ანუ ამის რომ ჯეროდეს, ახლა თუ ძამოკლა კითხვა გინდათ გაუშვებს. და თუ ფუძელი კითხვა გინდათ, ამის შორი მაგალითად კვიპროსი. კვიპროსი არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ჩვენი ოცნების ინსტიტუტის სახელმწიფო. 40 წელი სრულდება საბოლოო საომარი მოქმედებები 64 წელს იყო კვიპროსში ბოლოს საომარი მოქმედებები. 93 წელს თურქეთმა აღიარა დამოუკიდებლობა ჩრდილოეთ კვიპროსს, როგორც რუსეთმა აღიარა აფხაზეთი. 74 წელს თურქეთმა შეიყვანა 40,000 საოკუპაციო ჯარები ჩრდილოეთ კვიპროსის ტერიტორიაზე. ჩვენ და 7,000 საოკუპაციო ჯარის კაცია, იქ არის 40,000. ანუ ევროპა აღიარებს, რომ ჩრდილოეთ კვიპროსი ოკუპირებულია. მეტიც, ევროპა აღიარებს, რომ საბერძნული მხარე ან კვიპროსის რესპუბლიკა აგრესორი იყო თავიდან. სასახად ბერძნებიც არიან ოკუპანტები, ქვია აგრესორები და თურქებიც არიან ოკუპანტები. არავის არ მოსულია თავში ეღიარებინა ან ეს დე ფაქტო სიტუაცია. და დღეს 40 წლის თავზე კვიპროსი ისე განვითარდა, თუმცა ახლა ამ დღეებში კრიზისი დაეწყო და ეს რა თქმა უნდა სულ სხვა საკითხია, ისე განვითარდა, რომ თურქული მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა უკვე დაიწყო ფიქრი ხوار დაუბრუნდეთ კვიპროსს. ჩვენ 40 წელი არ გვჭირდება ქართველებს და აფხაზებს შორის, ქართველებს და ოსებს შორის 1000-ჯერ უფრო მეტი საერთო წერტილი გვაქვს თანხმობის ვიდრე თურქებსა და ბერძნებს. შესაბამისად მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოს როგორც კი დადგება განვითარების გზაზე და გახდება დემოკრატიული, ეკონომიკურად წელში გამართული სახელმწიფო და ევროპისკენ მიმართული სახელმწიფო და ყველა მოქალაქის ინტერესები იქნება დაცული ღირსეულად, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენთან უფრო სწრაფად მივიღებთ აფხაზოსებისაგან პასუხს, რაც უკვე თურქებმა მისცეს პასუხი კვიპროსის რესპუბლიკას. ბატონო პატა, როგორ აპირებთ ამ იდეების განხორციელებას, როცა ჩვენთვის ნაცნობია სოხუმისა და ცხინვალის ლიდერების პოზიცია, ეს არის ნეგატიური პოზიცია და არც საზოგადოებაში არ არის დიდად პოზიტიური ნიშნები. Მაგალითად, წაგიკითხავთ, აფხაზი ჟურналисты Ахрас Мири წერს русულად. Да, финиш будет, но он будет не таким, как его озвучивает Пата. Он будет выгоден всем. А всем выгодно одно – поставить, наконец, точку и начать жить каждый своей жизнью. Мой прогноз состоит в том, что Грузия признает нас, и произойдет это в течение 10 лет, не больше. Როგორ აპირებთ აი ამ პოზიციის გატეხვას, ბატონ პატა? ხო, ეს ამ კერძო ადამიანის პირობებს აქვს მოსაზრება, მეც ვთვლი, რომ იქნება ფინიში და ფინიში იქნება ისეთი, როგორც აწყობს ქართულ და აფხაზ ხალხს. და ეს იქნება ისეთი, რომელიც ჯერ ამ ხალხს აწარმოუდგენია. იქნება როგორც ეს კონფლიქტის მოგვარების დროს სხვადასხვა ვარიაციები არსებობს, მაგრამ თამამად შემიძლია გითხრათ, რომ კონფლიქტები მოგვარდება აფხაზი, ოსი და ქართული ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს შესაძლებელია, შეუძლებელი არ არის და ჩვენ აქეთკენ მივდივართ. ამიტომ მე არ ვაპირებ ამ ახალგაზრდას ასე უპასუხო, ასე უხეშად, მაგრამ თამამად შემიძლია უთხრა, რომ საქართველოს შეიცვალა იმდენად, რომ ის ითვალისწინებს აფხაზი, აგვისტოს აფხაზი არის თვითონ წარმოშობით, როგორც მივხვდი, ის ითვალისწინებს პირველში გაიცნოთ აფხაზი ხალხის ინტერესებს და ეს იქნება შესაბამისობაში ქართულ ხალხის ინტერესებს.
კი ბატონო პატა, ერგენეთის ბაზრობის თემას მინდა შევეხოთ. ჩვენ ვიცით, რომ ეს იყო ქართული ოცნების და პირადად ბიძინა ივანიშვილის წინასაარჩევნო დაპირება. თუმცა თქვენ განაცხადეთ, რომ ჯერ ამ თემაზე მსჯელობა ნაადრევია, მაგრამ ცხინვალში თბილოვის ადმინისტრაციის უფროსმა ბორის ჩოჩიევმა უკვე განაცხადა ცალსახად, რომ цитата: "Если мы согласимся на открытие Эргенетского рынка, это будет означать, что и сами не признаем границу. Ни о какой приграничной торговле между Южной Осетией и Грузией, ни о каком восстановлении Эргенетского рынка речи нет и быть не может. И эту тему надо закрыть". Როგორ აპირებთ ამ წინასაარჩევნო დაპირების შესრულებას? ჩვეულებრივად ჩვენ რაც უფრო ნაკლებს მოусმენთ და რაც უფრო საქმეს გავაკეთებთ, მით უფრო შეიცვლება თქვენი კითხვები და თქვენი კი ჟურნალისტების კითხვები. ასე რომ ის პოლიტიკოსები რაც ხდებიან რაღაცას 1000-ჯერ მithქვი და ეხლაც ვიტყვი, პოლიტიკოსები არასდროს არ აკეთებენ არხსნიან თავის პოლიტიკას სიტყვებით. ისინი ლაპარაკის დროს პოლიტიკას აკეთებენ. ანუ ეს არის გარკვეული ამით ვითომ ტემპერატურას წევენ, ან ფასს წევენ რაღაცებზე. შეუძლებელია სამხრეთ ოსეთი ვერ იარსებებს როგორც ნებისმიერი ფორმით, თუ მას არ ექნება უშუალო კონტაქტები დანარჩენ საქართველოსთან. გამორჩეულს არის ანკლავი, ღრმა ანკლავი, ერთადერთი გვირაბი აქვს, რომელიც აკავშირებს გარესამყაროსთან. თანაც ეს გარესამყარო არ არის ევროპა სიტყვაზე, ხო, ეს არის ჩრდილოეთ კავკასია თავისი პრობლემებით. ასე რომ ჩვენი ამოცანა საქმეების კეთება და ვაჩვენოთ სამხრეთ ოსეთის მოსახლეობას, არა თბილოს, არა მოსახლეობას, თუ რა ხელა პერსპექტივები აქვს მათ შეცვლილ საქართველოსთან, საქართველოს რომელიც არის მათთვის საფრთხის მოცველი პირიქით, რომელიც ხელს უწყობს მათ განვითარებას. ამიტომ ყველაფერი წინა გვაქვს, მოდი ეს კითხვა თბილოს კითხოთ 5 წლის შემდეგ. რა ვნახავთ რა მდგომარეობა იქნება ინდორისად. როდის იქნება ეს შესაძლებელი ბატონ პატა? არა. ეს დაახლოებით კითხვა არის ისეთი, მაგალითად ყველა ახალგაზრდა გოგონა ოცნებობს დედობაზე, ხო? მაგრამ შეიძლება ახალგაზრდა გოგონამ დაგეგმოს როდის შეეძინება შვილი, როცა ჯერ გათხოვილიც კი არა და არც კი იცავს თავის აქროს. მაგრამ ის აუცილებლად გათხოვდება, როცა ყოლება შვილი. ამიტომ ესა ჯერ სხვანაბიჯებია გადასადგმელი. ჯერ საქმრო არის მოსაძები. ამიტომ ყველაფერი ბუნებაშია, ბუნებას თავის ისენია. ვინც არ თხოვდება, ეს ღმერთმა მისცეს ეს მისი არჩევა, მაგრამ მადლობა ღმერთს კონფლიქტები ბუნებრივი პროცესია, ანუ ის ემორჩილება კანონებს ქსელს და შესაბამისად აუცილებლად დადგება დრო, როგორც ისინი იმტერები, როგორც ფრანგები და გერმანელები იყვნენ, ეხლა ერთიან სიმწეში არიან და ჩვენ არ ყოფილები არ ყოფილებთ, რომ ასოსები, არც აფხაზები და საქართველები, და ჩვენ გვაქვს საშუალება უფრო მჭიდრო, უფრო ერთიან სიმწეში გქონდეს ღირსეული ცხოვრების პირობები. კეთილი ბატონო პატა, ამ დღეებში მოსკოვში შედგა ვლადიმერ პუტინისა და ალექსანდრე ანქვაბის შეხვედრა, ამას საინტერესოდ დაემთხვა სომხეთის პრეზიდენტის ვიზიტი და რუსეთის და აფხაზურ მედია სივრცეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ შედგა სამმხრივი შეხვედრა და სადაც მხარეებმა განიხილეს აფხაზეთის სარკინიგზო მაგისტრალის თემა. თქვენი კონტაქტებით ნამდვილად შედგა თუ არა ეს შეხვედრა და ხომ არ გაანაწყენებს თბილისი ბაქოს, რომელიც ამ პროექტის რეალიზების წინააღმდეგია? ჯერ ესეთი ბაქოს ოფიციალურად ასე დაუთხო წინააღმდეგია, რამოდენიმე ექსპერტმა თქვა და ერთმანეთმა დეპუტატმა. რაც ეს ნიშნავს საზოგადოებაში არსებულ სხვადასხვა მოსაზრებებს, ოფიციალურად არ ყოფილა. ჩვენ გვაქვს კონტაქტები ოფიციალურად ბაქოსთან ბუნებრივია და ჩვენ ყველა კარგად იცის, რომ საქართველოს აზერბაიჯანს შორის არის სტრატეგიული პარტნიორობის ურთიერთობები, ასეთი მჭიდრო ღრმა ურთიერთობა არც ერთ სხვა სახელმწიფოსთან არ აქვს საქართველოს აზერბაიჯანთან. და გამორიცხულია, თამამაშემლია გავიმეორო 1000-ჯერ, რომ გამორიცხულია საქართველოს გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც არ იქნება შეთანხმებული აზერბაიჯანთან და არ იქნება მის ინტერესებთან თავზებადი, გამორიცხული. ანუ აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს ისინი შეხვდნენ თუ არ შეხვდნენ ერთად. ფაქტია, რომ რუსეთს არ უნდა ამის გაჟღერება. ეს ძალიან კარგი ნიშანია. იმიტომ რომ რუსეთს აღიარებული ყავს აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ხო? ანუ ყველაზე უფრო იოლი იქნებოდა დემარში მოეწყო და ყველასთვის გაელაწუნებინა სოფლიო საზოგადოებისათვის და ქვია სომხეთის პრეზიდენტი, რუსეთის პრეზიდენტი და აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტი ერთად საჯარო შეხვედრილიყვნენ. თუ შეხვდნენ ერთად არ გააჟღერეს, ეს 1000-ჯერ უფრო მნიშვნელოვანია და უფრო საინტერესოა. რა კი დამალეს, ეს ძალიან კარგია. რატომ არის კარგი ბატონო? აი ეს რუსეთი აღიარებს მანკიერებას მისი აღიარებისას აფხაზეთის დამოუკიდებლობისას. რომ გამოეჟღერებინათ, ეს იქნებოდა გამოწვევა, ეს იქნებოდა აშკარად სერიოზული ნაბიჯი, რასაც უხალხო მდგომარეობაში ჩააგდოდა იგივე სომხეთის პრეზიდენტს, მე მგონია, ანუ თავისთავად ეს ფორმაც კი, ჭორებიც კი საინტერესოა. მანქობა გააკეთა განცხადება რკინიგზაზე. მოსკოვში მნიშვნელოვანია, აშკარაა, რომ რკინიგზაზე შემთხვევით მან განცხადება არ გააკეთა იქ. პუტინთან შეხვედრის შემდეგ, სულცოდა პუტინთან შეხვედრის შემდეგ. სადაც თქვა მან, რომ ეს საკითხი აფხაზეთის საზოგადოების გასაწყვეტია. მშვენიერია. ანუ ჩვენ გავაჟღერეთ იდეა და ანუ ბურთიკო ჩვენ მხარეს აღარ არის. რუსეთი ჩულს დუნს
და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნოემბერში გავაკეთეს განცხადება, ხო? რუსეთი დღემდე დუმს. ანუ ეს სააკაშვილის ლეგენდები და ესეთი მონაჩმახები, რომ ეს იქნება ექსპანსია რუსეთის რაღაცები, ჰაერში გამოიკიდა. იმიტომ რომ რუსეთი ამ დროს აფხაზებმა ჯერ უარი თქვეს, მერე სუბუქი თანხმობა მისის, ეხლა საზოგადოებაზე მოახდინა მისი გადამისამართება. ანუ თავისთავად ჩვენ ძალიან კარგი ნაკოჩხალი გავაღვევეთ. პროცესი გვაჩვენებს სათქე წავალთ. მე ჩემთვის ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს იქნება მხოლოდ ეკონომიკური პროექტი. ანუ რუსეთს ექნება არჩევანი ან რკინიგზა, ან აფხაზეთის დამოუკიდებლობის იგნორირება. ორივე არ გამოვა. საქართველოს, რუსეთსა და აფხაზეთს შორის ხელშეკრულება ვერ მოეწერება. საქართველოს არ აღიარებს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. თუ რუსეთს უნდა რკინიგზა, მას მოუწევს გვერდზე ჩააჩოჩოს აფხაზეთი და საქართველოსთან დადოს პირდაპირ ხელშეკრულება. ამიტომ ეს არის ძალიან კარგი ტესტი. ამიტომ ჩემს ამას აქვს მნიშვნელობა და არა იმას იქნება თუ არ იქნება რკინიგზა. ანუ თუ მე სწორედ გაგიგეთ, რუსეთს მოუწევს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობის უკან გაწევა. რუსეთს რაც გაკეთა ახლა იგივე თუ შეხვდა საკისიანთან ერთად, ხო? ანუ თქვას რომ ეს დამოუკიდებლობა არის მხოლოდ ქაღალდზე უკაცრავად ბიჭებო. სინამდვილეში პროცესები სხვანაირად მიდის. ანუ მოხდება კიდევ ერთი დისკრედიტაცია დამოუკიდებლობის აღიარებისა. მორიგი, რომელიც არაერთხელ დაუკეთებია რუსეთს. ეწინააღმდეგება თუ არა ეს პროექტი ნატოს ინტერესებს რეგიონში? შეუძლებელია, რაც უფრო განვითარებულია სახელმწიფო, რაც უფრო მეტი მაგისტრალებია, რაც უფრო მეტი ხიდებია, გვირაბებია, გზებია, მით უფრო ძლიერია სახელმწიფო და მით უფრო საინტერესო ინფრასტრუქტურა აქვს, რაც მნიშვნელოვანი არის ნებისმიერი თუ გინდ სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაციას, როგორც არის ნატო. რატომ არ თავს ახლა მე თქვა ეს თქვენ არ გეხებათ, ვინც ამას კითხავს, საიდან ეს ლაჩრული აზროვნება, ეს ხო ჩვენი ტერიტორია, სადაც მინდა იქ დავდგავ შლაგბაუმს. სადაც მინდა იგავაჩერებ რკინიგზას. ჩემი ტერიტორია ესა და ამიტომ ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთს ეძლევა ირანზე სახმელეთო, მოკლე სახმელეთო გზა. რაში ჭირდება რუსეთს ორი სახელმწიფო საზღვარი გადალახოს, მტრული საქართველოსი, სომხეთის და ირანში მოახვედროს ტვირთი, როცა მოსკოვის ან ნებისმიერი ევროპული სამხედრო ქარხანაში, გემში ჭღამე, ჩუმად, ჩადებს იარაღს, ეს გემი ისე იცურებს ვოლგით, კასპიის ზღვაზე და ისე მიადგება ირანის ნაპირებზე, დედამიწის ზურგზე, ჭიანჭველაც კი ვერ გაიგებს ამას. ბატონ პატა, სახმელეთო გზაზე საუბარი. ელემენტარული გეოპოლიტიკური ისა პირველ კურსელმა უკვე იცის, რომ ასეთი მახინაციები რუსეთს არ ჭირდება, რუსეთი პირდაპირ საზღვრის გადალახვა არ ჭირდება სხვა სახელმწიფოს. ისე მიადგეთ ასეც აკეთებს. ასეც აკეთებს, მიადგავს უდიდეს გემების რაოდენობას ირანის საზღვარზე, რასაც უნდა მას გააკეთოს ნაპირებს. ბატონ პატა, 26-27 მარტს ჟენევაში შედგება მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი. ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაში წერია, რომ აფხაზებთან და ოსებთან თბილისმა უნდა ისაუბროს როგორც კონფლიქტის მხარეებთან. აპირებთ თუ არა ისინი ცნოთ მხარეებად და რის ფასად? ცნოთ ასინჩავს, ანუ გააფორმებთ თუ არა მათთან ხელშეკრულებას ძალის გამოუყენებლობის შესახებ? ну არა მოსკოვთან როგორც ეს სააკაშვილის ხელისუფლება ითხოვდა, არამედ სოხუმთან და ცხინვალთან. მხარები არ არიან. ანუ ჩვენ მათ უნდა კონდეს ურთიერთობა როგორც მხარესთან, ცალკე მხარესთან. ეს იქნება თუ საჭირო იქნება ხელმოწერა რაღაც დოკუმენტზე, ვერანაირად, მაგრამ სიტყვაზე დინების დაბრუნებაზე. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აფხაზეთი მზად არის შემოერთოს საქართველოს. მაგრამ ეს საჭიროა მასთან მოეწეროს ხელშეკრულებას, ხელი. თქვენ წინამდე გიქნებით ამისთვის? ამის არა ხო? ესე იგი რაღაცას ხელი მოეწეროს, ხო? წარმოიდგინეთ თქვენ რომ აფხაზეთში არის არალეგიტიმური მთავრობა პარლამენტს არ ვაღიარებთ და გაბრაზებულები ვართ, ხო? იქ არის დე ფაქტო პრეზიდენტი, რომელსაც ჩვენ არ ვაღიარებთ. და უცებ დე ფაქტო პრეზიდენტი, რომელსაც ჩვენ არ ვაღიარებთ. გამოაცხადოს, რომ მე მზათა ვარ საქართველოსთან ხელი მოვაწერო, რომ დავბრუნდე საქართველოში. ჩვენთვის ეს ლეგიტიმური იქნება და კანონიერი იქნება თუ არაკანონიერი იქნება ესა. ანუ ბატონ პატა, მაგრამ ეს სხვა რეალობაა. რატო გეშინიათ სხვის მიერ გაკეთებული ფრაზისა და რატომ არ შეგიძლია ესეთი ფრაზა პირი ჩვენსა გვაქვს, ხო? თუ ანკობი გააღებს პირს და იქიდან ჩიტი გამოფრინდება, არ შეიძლება ჩვენს გავაღოთ პირი და იქიდან ჩიტი გამოფრინდეს იგივე ჩიტი. რა სიტყვები რატო გეშინიათ? თავარი ხელმოწერები და რაღაცებია. მეც ალსახად მიმაჩნია, რომ საქართველოს არაფერში არ ჭირდება აფხაზურ ან ოსურ მხარესთან, ხასუსალ მხარეებთან ხელი მოაწეროს ხელშეკრულებას ომის არ განახლების შესახებ. რატომ? იმიტომ რომ ეხლა ხანს პარლამენტმა
მიიღო რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, სადაც დაადასტურა ბატონ სააკაშვილის 20 წელს გაკეთებული ცალმხრივი ვალდებულება ომის არგანახლების შესახებ. პარლამენტის გაწყვეტილება 1000-ჯერ, მილიონჯერ უფრო წონიანია, ვიდრე არალეგიტიმურ მხარესთან შეთანხმების ხელმოწერა. ამიტომ მე ჩემთვის ხელმოწერას კი არ აქვს პრობლემა. რაზე ვაწერ, ამას აქვს პრობლემა. ამიტომ ამიმაჩნია სწორად ხელი მოვაწეროთ ომის არგანახლების შესახებ ხელშეკრულება, მაგრამ თუ ბრუნდებიან საქართველოში, რატო უნდა მოვაწერო ამაზე ხელი? თუ მაგალითად თანხმდებიან დევნილების დაბრუნებაზე, თუ ჩვენ თანხმდებით, რომ დევნილებს დავაბრუნებთ დანარჩენ აფხაზეთის ტერიტორიაზე, არ მოვაწეროთ ამაზე ხელი? ამიტომ საჭირო არის ასე ელაპარაკოთ არა იმაზე, არ იქადა ეს არის შევრაზე მოაწერა ხელი ჩიბიროვთან, ამით არ უღიარებია საქართველოს დამოუკიდებლობა. შევრაზე მოაწერა ხელი თავის დროზე ან ქვია არძიბასთან, ამით ქვეყანა დაგრეულა. ანუ კონფლიქტის მხარეები ეს არის ნებისმიერ პირველკურსელმა პოლიტოლოგმა იცის, რომ ეს არის ერთ-ერთი ფორმა ყველაზე უფრო უწყინარი ფორმა კონფლიქტში მოგვარების, იმიტომ რომ სახელმწიფო საქართველოს არსებობს და ის როგორც სახელმწიფო საქართველოს კი არ აწევს ხალხს. ის ჩამოდის თავის თავს დაბლა ჩამოყავს და როგორც კონფლიქტის მხარე აწევს ხალხს თავის ტოლთან. აი, რომ დაიკუზო და პატარა ბავშვი დაკუზებული ელაპარაკო. დაახლოებით სიტუაცია, მაგრამ ეს დაკუზვა ხო არა შენი ბუნებრივი იქცევა. ანუ ნებისმიერ თემაზე შეიძლება განვიხილავთ თემას ომის არგანახლებაზე. არა, ვამბობთ. აი, ჩემი პირიდან ჩიტი გამოფრინდა სიტყვით არა. აფხაზეთის პირიდან ჩიტი გამოფრინდა სიტყვით ქვია კი, მორჩა. არა და კი ჰაერში დაეკიდნენ და ამით არაფერი არ მოხდარა. ანუ გაყინული სიტუაციაა. ხო, ამიტომ უნდა ვეძებოთ გამოსავალი არა იქ, სადაც გაყიდულია, არამედ სადაც ხდება ეკონომიკა სიტყვაზე, დევნილები, უამრავი სხვადასხვა რაღაცები, ჰუმანიტარული საკითხები, მედიცინა, განათლება, კულტურა, სპორტი, უამრავი სხვა საკითხები, სადაც შეიძლება საერთოდ გამოვნახოთ. კეთილი ბატონო პატა, ვალერი ხაბურძანიამ განაცხადა, რომ ტერმინი ოკუპაცია უნდა შეიცვალოს ტერმინით მხარდაჭერილი სეპარატიზმი. როგორ შეაფასებთ ამას, ეს პირველი კითხვა და თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ტერმინი რეინტეგრაცია უნდა შეიცვალოს. ხომ არ ნიშნავს აი ამ ტერმინის შეცვლა ირიბ უარს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ოკუპაციის უარყოფას? არათარ ირიბი რაღაცები არ არსებობს რა. ჯერ ხაბურძანია საქართველოს მოქალაქეა კონსტიტუციის ფარგლებში ეს მას უფლება აქვს კონდეს თავის აზრები, მე არ ვეთანხმები პრინციპულად. ტერიტორია არის ოკუპირებული და კანონი გვაქვს ოკუპაციას შესახებ და ამ კანონით მივდივართ. ამაში ანუ ამით მას აქვს უფლება ფიქრობდეს ერთს, მე მაქვს უფლება ფიქრობდეს მეორეს. ანუ ეს ამ პრინციპული არ არის. რაც შეეხება რეინტეგრაციას, ჩემს სამინისტროში არის ორი მიმართულება. ერთი არის კონფლიქტების მოგვარება, მეორე არის რეალური ნამდვილი ინტეგრაცია, ანუ ეთნიკური უმცირესობების საკითხები, რელიგიური უმცირესობების საკითხები ასე შემდეგ. ანუ სააკაშვილმა ეს მოაქცია თქვაფში და დაარქვა რეინტეგრაცია. ანუ აფხაზური თემა, ოსური თემა, აზერბაიჯანული თემა, სომხური თემა, რელიგიების ყველაფერი ერთ თქვაფში მოხავშა და ამით აფხაზებს უთხრა რომ მე თვითონ არაფერი კონფლიქტი არ მაქვს, არავინ არ ახართ, საჭირო მხოლოდ თქვენი ინტეგრაცია, მეტი არაფერი. სამინისტროს რო ქნებოდა, ქვია, ჰამაკების ქსოვის სამინისტრო არა ტრაგედია არ იქნებოდა სხვა სახელზე გადაქმნისა, მაგრამ როცა ქვია კონფლიქტების მოგვარების სამინისტრო და უცებ ამას ანსა ქვია აუქმებ და კონფლიქტი არის და არქო რეინტეგრაციას, ამით ეუბნები მხალს, რომ შენთან კონფლიქტი არ მაქვს. ასევე არის ამ სიტყვის შეცვლამ ფაქტიურად ნიველირება მოახდინა იმ სიმძიმეს, რაც მოხდა. ჩემთვის მართლა მნიშვნელობა არ აქვს ამას რეინტეგრაცია თქვა კონფლიქტის მოგვარება თუ ჰამაკების ქსოვის სამინისტრო. აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს. მე არა ვარ სიმბოლისტი, სიმბოლოებს არ მივდებ, ციფრებს არ მივდებ, სააკაშვილი და ნუმეროლოგია არ მიყვარს არაფერი, მე ვარ პრაგმატული ადამიანი. მაგრამ ჩემს ოპონენტს არ მოსწონს ეს სიტყვა. აფხაზდაოს. ამიტომ მე მას მეუბნები, აი რაკი შენ არ მოგწონს, მე მოვდივარ. მე შემიძლია ნებისმიერ სახელი დავარქვა, რაკი შენ ეს სახელი არ მოგწონს. თქვენ რას დაარქვით? სახელი შეცვლილია, მე არ მინდა ამის დისკრედიტაცია, ქვია. სახელი შერჩეულია, გაგზავნილია სააკაშვილის ხელს არ აწყეს. ჩვენ ხა ამ სახელზე ლაპარაკი დავიწყოთ, არა? აფხაზები ხა იმაზეც დაიწყებენ. ქვია, ეს არ მოგწონს, ის არ მოგწონს. ამიტომ მე არ მინდა ასე წუწაობა. მე ვეთქვი არ მოგწონთ რეინტეგრაცია, მე წამოვედი, შევხვდი ამბიჯ გადავდგე, შევცვალე. ამით კიდევ ერთ არგუმენტს ავართვევთ. ვეთქვი რომ ხო არ მოგწონდა რეინტეგრაცია, არ მოგწონდა. ხო შემოგითავაზებია არანაირი სახელი, არ შემოგითავაზებია. ამიტომ დიდი ბოდიში მე გავაუქმე რეინტეგრაცია, რაც არ მოგწონდა, დავარქვი სახელია, ჩემი აზრით უფრო გამოხატავს გამოჩნდება მცდელობა შენ ინტერესების დაკმაყოფილებისა, რომ ხელი ვერ მოკიდო
სახელს და უკვე ვეღარ ილაპარაკო, თქვათ ასე, სახელის გამო რატო არ ილაპარაკებენ საქართველოს. ანუ თუ პრეზიდენტი ამას არ მოაწერს ხელს, თქვენ გადაარქმევთ? მართლა დავარქვევ, დავველოდებით ოქტომბერს. ჩემი თავი ამოცანა რა არის? აფხაზ, მე ჩემი ამოცანა უკვე შევასრულე, ამიტომ მე შვიდათა ვარ. თქვენ ინფორმებულო ჟურნალისტები ვიდრე მე. ანუ ჩემი ამოცანა იყო აფხაზებისთვის შემეტყობინებინა, რომ მე არ ვაპირებ თქვენს შემოთრევას რეინტეგრაციის კონტექსტში. ეხლა რაც უფრო გაწევას დრო სააკაშვილი, მით უფრო დიდხანს ვიტყვიო, ნუ სააკაშვილი ხელს მიშელდა კონფლიქტი ვერ გვარდება. ასე რომ დღე ამ წუთში ქვია, დრო ჩემს სასაგროდ მუშაობ. მე თან საქმეს ვაკეთებ, თან შემოგიპასუხოთ, რომ თუ რაღაცა ვერ კეთდება, იმიტომ სააკაშვილი ხელს მიშლის. ბატონ პატა, თქვენ გაგაჩნიათ პირდაპირ კონტაქტები აფხაზებთან და ოსებთან. საინტერესოა რა დამოკიდებულება აქვთ მათ ჩვეულებრივ ადამიანებს ახალი ხელისუფლების მიმართ, საქართველოში ახალი ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ნეგატიური ოფიციალური პოზიცია სოხუმისა და ცხინვალის. მე მთელი პასუხისმგებლობით გავიმეორებ 1000-ჯერ, რომ არ მაინტერესებს რატომით აკეთებენ განცხადებებს ჩემი ოპონენტები. როცა მე ვიცი რას აკეთებენ ისინი განცხადების გარეშე. ამიტომ ჩემს ასობით დამაკმაყოფილებელია. მუშაობა მიდის, კონტაქტები არის, მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ენდობა საქართველოს, ქართულ მხარეს, ახალ სიტუაციას, იციან რომ ომი არ იქნება ახალ შემთხვევაში და ისინი ხედავენ განსხვავებას რუსეთსა და საქართველოს შორის. ჩემი ღმერთწმენით, ჩვენ თუ გეგმაზომიერად ნორმალურად ვივლით წინ, არ დაუშვებთ შეცდომებს, არ ვიქნებით აგრესიულები. ქვეყანას ფეხზე დავაყენებთ, ეკონომიკურად განვავითარებთ, საქართველოს მოსახლეობა ენდობა თავის სახელმწიფოს, იქნება უფრო მეტი პრემია შორის პენსიები იქნება, ხელფასები ნორმალური, ეკონომიკა, არა, აფხაზები ნახავენ განსხვავებას რუსეთსა და საქართველოს შორის. ანუ ორი წლის თავზე, როგორც კი სააკაშვილი ჩაბარდება ისტორიას, ქვია დაწუნებული ვარ, რომ ჩვენ მივიღებთ ახალ დინამიკას. ანუ პროცესი მთავარი. ჩვენ პროცესში ვერ გადავიდეთ. სააკაშვილი 2006 წელს პროცესი გააჩერა. კოდორში შეიყვანა ჯარები, პროცესი გააჩერა აფხაზური მმართველობით, შექმნა დიმას ანაკოევი, პროცესი გააჩერა საქართველოს მმართველობით. ანუ ეს პროცესი ხელახლა უნდა აღვადგინოთ და პროცესის კონტროლი უფრადულია. მთავარია ქვეყნის ნომერი პირველი მტერი სააკაშვილი იოლად შვიდად მოვიცილოთ პოლიტიკიდან, იმიტომ რომ ის ვიდრე ამღროს ყავს საქართველოში, მანამდე ძალიან ძლიერ სხვა საკითხების ნაბიჯების გადადგმა. დიდი მადლობა ბატონ პატა იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. კარგად მზადებოდეთ.